პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადავხადო ყველა განსაკუთრებული მადლობა რა თქმა უნდა ყველა იმ ამურჩეველს რომელიც ხარში დაბიდგა ჯერაჩები ჯერა იმ განვითარების ჯერა იმ ყველა დამატებითი პროექტის რომელიც ამ საარჩევნო პოლში იქნება და ჯერა საქართველოს წარმატების და ამას დაუჭირა მხარი და ავისთავაც ხაბია მე ვიქნები ამ თითოეული ადამიანის მაჟორიტარი და შეეცდები ყველანაირად თითოეულ საკითხსა და პრობლემაზე ვედგე თითოეულ ადამიანს გვერდით.